ყველაფერი ჩემი თვალით მაქვს წაკითხული და ჩემი ყურით მოსმენილი სასამართლოს ვიღაცამ შეიძლება იფიქროს საიდან იცისო და მაშინ თქვენ არაფერი არ იცოდით, ეს არ იყო სასამართლოს მიერ დადგენილი, ანუ ობიექტურ ჭეშმარიტებებს ეს ტომები და არა თქვენს წარმოდგენებს. მოდულის შენობაში ჩემი თვალით წავიკითხე ყველაფერი და სასამართლო პროცესებზე დაამტკიცეს ყველაფერი მოწმეებმა. ჩემი ყურით მაქვს ყველაფერი მოსმენილი. ტყუილს არაფერს არ ვლაპარაკობ, ეკლესიური ქალი ვარ, ტყუილსაც არ გაურევ. ხო და რო ვერ დგებოდა ფეხზე, ნავი წინასწარნაშოვნი ჰქონიათ, მაშინდელი აჭარის კუდის უფროსი თეიმურაზ პატარიძისგან სანაპიროზე ის ხვდებოდა, იცოდნენ, ორ კუდის თანამშრომელს იქით-აქედან მოუკიდიათ ხელი, ხელკავით მიყავდათ, თავზე შავი ტომარა ჩამოუცვიათ, მიხყავდათ. ასე უკნიდან იმ დღეს ტელეფონით დაბარებული ერთ-ერთი კუდის თანამშრომელი, სახელი და გვარი ვთქვა? ხო, ონისიმე კვაშილავა, ქრისტიანი კაცი, სურათებს უღებდა უკნიდან უკვე. ეს რო დაუნახია, უკან მოუხედია ქილერ, ნარკომან შამათავას უთქვია, მოდი უზბეკ, ფოთში წაგყვევიო. რა, სხვა რა გზა ჰქონდა იმასაც და გაყოლია უკან. ჩამჯდარან ნავში, წინ გიორგი ჩიქოვანი ნავის მძღოლი და ეს სადისტი შამათავა უკან, ჩემი შვილი და კვაშილავა. შესულან ზღვაში ორ-სამ კილომეტრზე შევიდნენ. ტალღების მოძრაობის შედეგად ნავი რომ მოძრაობდა, კვაშილავა შეეკითხა თურმე რა არისო და გვერდებისკენ უნიშნია ხელი. სიტყვებით არაფერს არ ამბობდა ეს. არც არ დამხრიტოთო, არც არაფერს, ოღონდ და მაშინ შამათავას უბრძანებია, ააყენე და წინ დასვიო ნავის კიჩოზე. ააყენა თუ არა იმ წუთში ამოიღო თავისი პისტოლეტი, პირდაპირ თავში დაახალა და ერთი გასროლით მოკლა. იმის მაგივრად, აი ადამიანი ამას რო იზამს. აი და უთქვია კიდევ, აი რა მაგარი იერუხო ყოფილაო, მეორე გასროლა აღარ დამჭირდაო. იქვე დაცემულა. ნავში სისხლის გუბე დამდგარა. წინასწარ გამზადებული ბეტონის ფილები მოუმარჯვია, გამოუბია ისინი და ზღვაში ჩაუძირია. გადააგდო ზღვაში, ზღვის ცხოველების ლუკმა გამიხადა, ასეთი აღზრდილი, აი მთელი ხალხის წინაშე ვლაპარაკობ, რომ ერთი ადამიანი ვერ მეტყვის სირცხვილს, რომ რატო აქებ შენ შვილს ასე. რომ ღირსი ყოფილიყო მე, დედა ასე ვერ ვილაპარაკებ. ხო და გადააგდო ზღვაში, ზღვაში ჩაძირა ზღვის ბინადრების ლუკმა გამიხადა. გვამიც არ მაღირსეს და სამარხად რომ მოვკვდები ახლა, გვამიც რომ ხვდებოდეს ჩემი ასეთი გაზრდილი და სანაქებო შვილის ყოველმხრივ განვითარებული, განათლებული, რო არსად არ შემრცხვებოდა ესეთი. ხო და ამის მერე გაუფრთხილებია ესენი რა დაღვრემილი სახეები გაქვთო, აქ გოგირდწყალმჟავა და გვამს ძვლიანად დაშლისო. თქვენ კი გაფრთხილებო, თუ ეს ამბავი სადმე გაგიმხელიათ, თქვენც ამის კვალს გაგაყოლებთო. შემდეგ გამოსულა ნაპირზე ეს გაურეცხიათ ნავი. ესენი ნახევრად ცოცხლამკვდრები გამოვედითო და იქ ეს ტელეფონი წაურთმევია, სურათებს რო უღებდა ესენი ყველაფერი წაუშლია, ისევე ხელახლა გაუფრთხილებია ეს კვაშილავა, რომ თუ სადმე გაგიმხელიათ, თქვენ ამის კვალს ასე გაწირეს. ხო, ახლა ასე გაწირეს ამ დღიდან ჩვენი ოჯახი დიდ პატარა. ჩვენისთანა უბედური არ მგონია ვინმე იყოს ქვეყანაზე. გავუბედურდით ყველა, დავიჩაგრეთ..